Μακάρι χαλκί να βγω από αυτό. Ρούτες γαμούιαρε παράταση λισκίτις κουέσ, αι δεν μοντάνο, άμος ουλιχάλκι θα υσπλεπις μοντάμνε μου και κατένιλι. Δες μόβα, σχέλεβα ασιατάς σε μετι, σχέλεβα ώρα σιτσκι μοβίτε, συμπτήνια χάλκ. Κάνεις κομπάτι σε σατκουσία, με δάρτς μου νεβούλι βγαβερόν, καρτουλεψ, εσέ ιόλα, φέρτζα άκτσια, θανάτσες σιχέρα χάλκ. Αι δες βάσουνε, τσουν μήνουν. Арајутари провокација арикнеро. Фиум хаус бери халки, винт дајца со сесрикс, маграм верга бедаме провокација. Се сјоре обскријано. Мага магистар јарак, мага тито каци се ма упаст. Хутни ромидиан ерце, ати каци ромидиан ерце да. Ами тунда да бечао. Ам де хлак се сени рогур гама учиде бија. Ја хачама луле бијарија кој. Сад гад гадат сум формуши да дија. Бадаме за пилмелат, хат кучи акција зет. Кој не пирате гад скоба საერთოდ ეს ჩემი ხასიათი არაა მართალი რომ ვიტყვით. მაგრამ ქვეყანა შირდება დღეს ეს ყველაფერი და მე ძალიან ამაღლებულ გზნობებითა ვარ. და ძალიან მიჭირს რომ ისე დღეში ჩაყარეს ხალხი რომ ლამის ყველა გამოვიდეს. აი კაცი ქუძზე გოგმა გაგიგიეთ გამონათქვამი. აი ზუსტად ისეთი რამ ხდება დღეს ქვეყანაში და კაცი ქუძზე გამოდიოდა როდესაც მტერი შემოდიოდა საქართველოში. დღეს საკუთარი ხელისუფლების წინააღმდეგ მსგავსი განწყობა აქვს ჩვენს ხალხს. ოჯახთან ერთად ოჯახი აქ ამხავს კი რა თქმა უნდა. როგორ შეიძლება ამდენი ხალხი ნახო და ბედნიერება არ იგრძნო ამ ერთობით, ამ სიყვარულით, ნახეთ რა მხელა მოხდია, ეს ძალიან ბედნიერი დღეა. პერა, გვითხარ, როგორი განწყობა? პერა მაესტრო, უკეთესო განწყობა, საუკეთესო. აი არ ვიცი, სიტყვას ვერ პოულობ, ეს ემოციურად ვარ. ქართველი ხალხი ბედს შეცვლის რა. ყოველთვის მეომარიერი ვიყავით, ყოველთვის თავისუფლებისთვის ვიბრძოდით და დღესაც ასეა. შასისხლია, სამენებში ქართული სისხლია. განწყობა მაქვს უმაღლესი. აი ისეთი როგორც 2004 წელს გქონდა. გაუმარჯოს საქართველოს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს.